Like that. ახლა რა ვქნათ? ხო დავიწყოთ. Car Parking მულტიპლეიერი 2. ეს არ გეგონეთ კომპიუტერი, ეს არის ტელეფონი, რა თქმა უნდა. არის Galaxy A16. ესე რა თამაშია. შევეთრიეთ ახლა ეს არის ძველი ვერსია, იმიტომ რომ დაჰაკულია. აქ. აი ესე ფაკი და ფაკი. მოდიშით. შინ კატამ კაწრა მათა რა. ამ აქას მაგას ვაწვალებ მე. ახლა რიცა ჩართო, what? არ გინდა საერთოდ, ადი ესე ჩართო. ტორმოზი ამიწიე. ესე ხო? ასე ხო? მანქანას ვერ ვადრიფტავ სახე. აუ ვერ შვება ეს. რა უნდა დამახსოვრებინა? ასე რა კარგად შვებოდა, ახლა რა ეტაკა? ის? ოპა, ოპა, აი, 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 ჩაერთო. ეს შვება. მერე ჰა ძმა იძევა რა კაცი. ერთხელ ქალბატონს თამაშობ სულ და რაღაცა კახელი იყო თუ რაღაცა იყო არ ვიცი, მეგრელი იყო ალბათ რა, იმდენი მაგინა რომ მეც შევგინო პირში ეგრევე ვაგინო დედა ვაგინო შენი დედა ვატირეო და ახო გამიმეორა, ვინც მე ვუთხარი ვინც აქ ყავს შენ გარდასულ იმასაც დედა იმასაც მოუყნა აი ეგრე ვუთხარი ყველაფერი. თუ უყურებს ამას აქ ძალიანაც კაი უყურეს. რას იტყვის მე ეცნობი, აბა ერთი მაინტერესა. მაინც არ ეტყვი ჩემ სახელს და იმედსა. სადაც ვცხოვრობ. არ ვეტყვი. ო ღირსი არის ეგ. რაზე შემაგინა? არაფერს არ ვაკეთებ, მოვიდე დამიტყვი ბინება, ჩემი ბრალია? არა. მეც ეგრე გავუმეორე. მithავს არაფერი. ე არაბელები გაიჩინეს, საუდი არაბია გაიჩინა. ნახე, მართლა არაბელებია. ზოგი სპორტულია, ზოგი რავი, ტრანშმემერია. ის გავიდა? აა, მანქანა წაიყვანა, გაიბაგა. აა, ასე მაგრა ვაწვალებ ხოლმე. აი, წავედით, ვიყიდოთ ახალი ტიპია. ტიპია იქნება სმარტი, ანუ მე ისეთი სწრაფი მანქანა. Honda Civic-ი, რომელიც არ მყავს საერთოდ დატუნინგებული. ეს Wrangler-ი, რომელიც ამას ფორმა აქვს მიღებული, აქ თუ შემოხვართ. აი დაგხვდებათ, აი იცით როგორ ისინი რომ შევცვალოთ რაღაცეები. აი ფერი რაღაცის ნახატები რო დაახატო. მე ეს 500 coin იღებს, მაგრამ უნდა გქონდეს ეს 1500 coin მაინც უნდა გქონდეს, რომ აი ესენი დაახატო ზედ, ან ნახატები გაუკეთო. ეს შავი არ ვიცი, აქ ამ შავს სად ახატია არ ვიცი. ეს მონსტრი კიდე არ ვიცი, ამ ენერგეტიკული სასმელის მანქანაა. ეს არ ვიცი, ეს რომელი ნახატია, ესა და ეგ არა. ეს უადვილესად შეგიძლიათ აა გადავრჩით. კაცი ხატია. ამაში ძალიან ცუდი არის ამ ძველ ვერსიაში რატო არ იყო ნეტა, მაგარი მეტყოდება. ეს ნივა თუ რა არის, მე დამიწერეთ კომენტარებში რომ ეს რა მანქანა არის, რომ მივხვდე რა არის, რომ აღარ დავუძახო ეს ნივა. სულ ნივას ვეძახი, არა და ნახეთ რა მაგრა გავს. ზუსტად ისეთი ცხვირპირი აქვს იმასაცა. ნივას. ნუ შუქებზე რა გითხრათ, მაგრამ ეგრე არის. რანგლერი. ერთი ნახავთ. იმეა. დემეზე. ნე. ვა, ნახე ნასროლებიც გვაქვს. ინტერში. ბიჭო, ეხლა რო გითხრათ ძალიან მაგარი ნახატებია, არა, მოგატყუებთ, საერთოდ არ არის. მარტო ის მოწონს ამაში, აი ნახატიანი მანქანები რო არის და ეგეთი რამე ისე პონტი. მოდი ეს BMW ეს 1000 ქონი არის ბრატ. არა და მაგარი მინდოდა მაგის ყიდვა. ტურბო აქ ყველაფერი. ანუ მანქანის გარტყმაში არა ვარ, რა უნდა გავაკეთო ამ თამაშში. CPM1-ში კიდე უადვილესი, უბრალოდ ძრა უნდა დაატუნინგო და ის რაღაცები დაუყენო. რაც არ უყენია შენ მანქანას. და რაც არა გაქვს გაცლიარებული. რომელი არის გამძლე? მერე აქა კომენტარიაში ისეც დამიწერეთ, რომელ წუთზე იქნება ესა და აქედან დამიწერეთ რომელი არის მწვანე. ეს პირველი, რომელიც 4800 ღირს. მესამე ეს მწვანე როა, ეს ლურჯი არის და ეს 1600, ანუ რომელია აქედან ყველაზე მაგარი, რომ თქვენთვის გავიგო და აღარ იმასავქნა. მე ასე რომ ამას დავტოვებ, არაფერს არ შევცვლი ამაში და ახლა გურში. აი ბახბახებს რო ისურს ხოლმე, ეგ არ არის ამ თამაშში. აი ეს ნახე, აი ეს ძვირიანი ღირს. ელემენტები. არ ვიცი, ეს ელემენტებიც რას შენახე, რას შეხმარება? გარტყმაში არა ვარ. რადიატორი. რო მეტი ჰაერი გვინდა. მე თქვენ დამიწერეთ რა, რომ რა უნდა გავაკეთო მანქანაზე, რომ სისწრაფეში იყოს მანქანა, სულ სისწრაფეში რო იყოს გახეთქილი, მოკლედ. ნუ გადახიოს ყველაფერი, მოკლედ რა. ბლოკი არ შემიცვლია? Head. გეარბოქსი, აუ, გეხვეწები არ იყოს ეს რა მექანიკა. მექანიკა მიჭირს ძალიან ამ თამაშში. აი, შეცვლაც არ შემიძლია ანუ ამაში. რო აი მექანიკაზე კი არა, ავტომატიკაზე დავაყენო. კაი არის, არა, არ გვინდა. ჩვენ გვინდა ბამპერები. ვა, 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 ნახე ჩემი კაი. ნახე რა მაგარი ბამპერი. ესეც ნახე. ყვე ამაში რა არის? არ ვიცი, ეს მახინჯური არის ასე რომ, აა ნახე უფრო შეწევულია შიგნით. მე რატომღაც აი იმაზე უფრო გამიქცა თვალი. ასე რომ ეს იყოს. უკანა ტრაკი როგორი გაქვს? ოჰო. Oh shit boy. აა, გულშემზე ეცვლება რაღაცეები და ეს დამატებით რაღაცეები. მე ეს ან ეს უნდა დავუყენო, ან ეს. ეს არ მომწონს რატომღაც პატარა გულშემატკივრები აქვს. ან ეს, რომელიც იდეალურასად გამოიყურება. ეს თუ ეს. მე ასე ამას დავუყენებ, ნახე როგორი დაგდებული ხიდი აქვს. კიდე რა აქვს? ნახე ჩემი. ნა პატარები არ უხდება, მარტო ესენი უფრო მომწონს მე ეს დაბლითები. გადი ეს იყოს გაწელილი. თუ უფრო დაბლა ცოტა მოკლე. არა ეს იყოს. მოდი ეს იყოს და მერე კიდე ვიყიდი და შევცვლი. ნახე ჩემი კაი, რა მაგარი რაღაცეები უყენდება რა მანქანას. Paint. Paint ამას შავი უფრო მოხდება, არ ვიცი რატომ, მაგრამ ეგრე მომიწევს ხოლმე. ანუ ესა CPM1-ში ღირს ლარი და აქ რო ფული ღირს არ ტეხავს ეგ? ვა, ძალიან დიდიც არ გვინდა, ესეთი პატარა იყოს. და ესეთი არა, off-road-ი არ არ ვიცი. გარტყმაში არა ვარ, რომელი სწრაფი იქნება და რომელი არა. ბრეიქები. დია! პრუჟინები, შუშები. ვაიმე ძალიან ხო არ დავაგდე. აი ვერ ვიგებ, ანუ ეს ახლა არაც, ეს უკვე ველური ჩანს. აი ნახეთ პროსტა მაგრა უხდება, მაგარი უხდება. ჯერაც ბომბას პიცა ვარ, მაგარი უხდება. ხო, ის შავი კარბონები რო აქვს არ უხდება, იმიტომ რომ აფუჭებს შავ თანა. არაფერი არა ჩანს შავში. რა თეთრიც არის იქ, არა ძმა. ისევ შავი ჯობია მაგასთან ერთად. მაგრამ შავიც ცუდია, იმიტომ რომ თამაში შეიძლება დაღამდეს კიდე. აუ ეს ბაგი. კიდე კაი არ არის მექანიკა. მიდი. ბიჭო, ეს ჰაკია თუ რა არის? ეგეთი მანქანა რა არის, ნახე ყველი გამომიტან. აა ეს ჩემი ისა რაღაც ხოლმე შეიძლება. არ არის რა. ნუ დამიწერეთ მე კომენტარებში როგორ დავატიუნინგო ეს მანქანა, რომ ავასწრაფო ეს მანქანა რამენაირად ხო იყოს, დავიტანჯო რა და მაგის ვიდეოც დაიდება. თქვენი კომენტარის სახელებიდანაც მე ვიყვე ხოლმე აქ და შეიძლება თოპიც გამოვაჩინო თქვენი დაწერილი ამბავი. ასე ეს ხო კაი იქნება. და დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ, არ ხვდები ახლავე. მე მინდა მითხრათ ეს ჰაკი არის თუ უბრალოდ ანუ რანაირად დააყენეს ეს. ანუ სიგნალებიც რო არ არის აქ შეცვლილი, არის პოლიცია ვანა არის. რა უთამაში იყო. აი, მაგრამ ახალ ვერსიაში არ დამატებული. ანუ ძალიან ძნელად მუშაობს მანქანა, დრიფტებს ვერ აკეთებს. ამიტომ ABS-ები და ისინი ჩავთვლ, ალბათ ეს უშლის. არა, შუალად არ შვა. ე, ჩემ მოვდი არ ვიცი. დრიფტები მინდა რომ გააკეთოს, მაგრამ ვერ აკეთებს დრიფტებს, რა ქნას. აი წინაშე. ნახე ასე დამატა. აქ თამაშში იყვნენ ესე ხო შემიძლია რომ აა. Hey yo, bro, how is it? How are you? ე. What's up, bro? Who are you, bro? რა ძმა? რა პატარად ისმის? ანუ აქ ხალხი შეიძლება ილაპარაკოს. უბრალოდ მე იმ თამაში ვერ დაგიმეტეთ CPN 1-ში. ტელეფონი ვერ ქაჩავს მაგას და ამას ქაჩავს. ანუ განსხვავება არ არის? ანუ ამ რეალობას უძლებს, რომელიც ვერ გადმოიწევ და ვერ გაქაჩავს შენი ტელეფონი და ამას ქაჩავს. ამას ქაჩავს და იმას ვერ ქაჩავს. ისიც დაჰაკული მაქვს, არ გვიგონებს უბრალოდ ის არის ერთმანეთი რო ჩაწერილი და ის. ესეც დაჰაკული მაქვს და ისიც დაჰაკული. ანუ იგივე დაჰაკული მაქვს. ანუ მეგობრები მაინც მაყარს, რაღაცა 1000 მილიონია. ერთი მაგარი ჯიგარი ადამიანია, ერთხელ კი ვეჩხურე, მაგრამ შევურიგდი. ანუ ისეთი რაღაცები ვეჩხურე, რომ რა ვიცი რა. ცალკე ხო სხვა მომიშალა მაგრამ. ანუ მაგარად მომითხარა მეორედ. ისე ძალიან მომითხარა, რომ რა ვიცი რა. ადამიანის პირში ვაფუთხე ეგრევე. ესე მაგრა მომიშალა ნევრები. წეღარ არ ვთქვი, არ სახელს არ ვეტყვი არაფერსა. აი მაგაზე ვამბობ ზუსტად მე. Bro, it's me. Can you see me? I'm here with you. ვინ არის ბიჭო? Where's your car? აა ეს არის. You where's your car? მოდი აქ დავამთავროთ ვიდეო რა და შემდეგი ვლოგიც დაიდება. ვიდეო უფრო სწორად. აბა ჰაერთ. Where's your car, bro? დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ..